გიორგისა, აფრიდელისა, შუშანელისა, ქეთევანისა, ეკატერინე, ირინესი, მარინესი, 100,000 მოწამვეთ ავსურელ მამათა, არქიმანდრიტისა, ბერისა, გაბრიელისა, სალუსისა, მეოხებითა, საქართველოს განმანათლებელისა, დედისა, ჩვენისა, ნინოსი, წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასი და ყოველთა ღირსებითა ჩვენოსილთა მამათა ჩვენთა, რომელთა ხსენებას ავსურეთ ჩვენ დღეშების ხალხს გაგვასწავლეთ, ვითარცა სამგიერად და გას მოყვარე. ამინ. უფალო შეგვიწარე, უფალო შეგვიწარე, უფალო შეგვიწარე. სახელითა მამისათა, დაზისათა, დაწმინდისა, სულისათა, ჩვენთან არის მერტი. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ხშირად მართლმადიდებელი ქრისტიანებს მიყვარს გარკვეული სიტყვების ხსენება ან მოსმენა, მაგრამ ამ სიტყვების დანიშნულება შეიძლება სულაც არ ვიცოდეთ. აი მაგალითად სიტყვა სიყვარული ძალიან გავრცელებული და გამაშინაარსი სიტყვა. მე მოვისმინე ძალიან ბევრი ადამიანის განმარტება ამ სიტყვის შესახებ. საინტერესო, თუმცა ბოლომდე ამოვუხსნელი და გაუგებარი. ჩვენ ვახსენებთ სიტყვებს, მაგრამ არ ვიცით მნიშვნელობა. აი მე მაგალითად ვიცი, რომ რა არის უსიყვარულობა. უსიყვარულობა არის ჩუმად შოკოლადის ჭამა. მაგრამ რა არის სიყვარული? რომ იცოდე, თვითონ სიყვარული უნდა იყოს. ღმერთი არის სიყვარული. მხოლოდ ღმერთმა იცის ბოლომდე რა არის სიყვარული, მაგრამ ჩვენ ვხვდებით ამათვი არსებიდან გამომდინარე სიყვარულს. აი მაგალითად, ეს არის დიდი ხუთშაბათი. და ვამბობ, რომ ეს არის დიდი ხუთშაბათი და შეიძლება არ გვესმის, რას ნიშნავს დიდი სიტყვა, დიდი მარხვა, დიდი ქვეყანა, დიდი ერი, დიდი ადამიანი, დიდი წმინდანი, დიდი კაცი, დიდი ბავშვი. და მინდა რომ აი ამ სიტყვებზე თქვენ ყურადღება გაამახვილოთ, რომ გაიგოთ კარგად, რა დიდი დღეები არის ამ კვირაში. წელიწადში არის 365 დღე. და აი ამ 365 დღეში, 365 დღეში 7 დღე არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. რატომღაც ეძახიან ნების შვიდეულს, მაგრამ მე არ ვეთანხმები. იმიტომ რომ კვირა არ არის ნების დღე, არც შაბათი არ არის ნების დღე, არც დღევანდელი დღე არ არის ნების დღე. პარასკევი არის ნების დღე. პარასკევს ზევდო იესო ქრისტე. თუმცა, რადგანაც ეკლესიამ ეს ტერმინი დაადგინა, ასეც უნდა იყოს, მაგრამ უფრო უკლიანი იქნება დიდი უწოდოთ იმ დღეებს, რომელი დღეებიც ჩვენ მიგვიძღვება აცხოვრის ბრწყინვალე აღდგომამდე. სხვა დღეებზე უკვე ისაუბრეს მამებმა და ისაუბრებენ, მაგრამ მოდი დღევანდელ დღეზე ვისაუბროთ, რა დღე არის დღევანდელი დღე. რატომ არის რომ ამ დღეს მაინც როგორც გინდა ზარმაცი იყოს ქრისტიანი, მოდის ეკლესიაში და ამბობს, დღეს უნდა ვეზიარო. დღეს უნდა ვეზიარო, იმიტომ რომ დღეს იესო ქრისტემ დაადგინა წმინდა ზიარების დღე. ასეც არის შემოგვიყვასებო, რა თქმა უნდა, და ის ადამიანები, ვინც ხშირად ორჩოქობენ, აი მე არა ვარ მზად და არ ვეზიარები და ეხლა არა ვარ და ხვალ და ზეგ ვეზიარები, ძალიან ცდებიან. იმიტომ რომ არავინ არ ვიცი ჩვენ გაგვითხენდება თუ არა ხვალინდელი დღე. და ძალიან საინტერესოა ასევე ძველ აღთქმაში რა სიმბოლოები არსებობს წმინდა ზიარების. მოგეხსენებათ, რომ ბიბლია შედგება ორი ნაწილისგან. ეს არის ძველი აღთქმა, ადამიანის შესაქმე, რომელიც მთავრდება იესო ქრისტეს განკაცებით და იესო ქრისტეს განკაცებიდან მის მეორედ მოსვლამდე არის ახალი აღთქმა. აბა ეხლა თქვენ ცოდნას ცოტა გადახედეთ და შემახსენეთ პირველი აღთქმა, როდის დადო ღმერთმა ადამიანთან. დაგასწრებთ და გეტყვით, ეს იყო, როცა ადამს აუთქვა ქალწულის თესლისგან მობრძანება მესიის. საინტერესოა, ხო, ქალწულის თესლისგან წარმოუდგენელია, ჯერ ქალის თესლი და ახლა ქალწულის. და უთხრა, რომ გველზეა ლაპარაკი, ის შენ ქუსლს გიგესლავდეს და შენ მასზე უფლებდე და შენ მასზე ბატონობდე. რომ ბოროტება დაიმახსოვრეთ კარგად და მგეშინიათ, ნურასოდეს დამარცხებულია და ვერასდროს ვერ იქნება გამარჯვებული. რამე თუ არსება მისი არის მოკლე. ბოროტსაზლია კეთილმან არსება მისი გზელი. არსება, ენ არხოს, ენ არხე, გააჩნია მხოლოდ ღმერთს.
განარჩენი ყველა ჩვენთაგანი ვართ ქმნილება და ის ჩვენი წინაპარი ადამი, რომელიც შეცდა და დაეცა მაშინვე უყურეთ, კი არ ელოდება ღმერთი რაღაც როდის მოვა გონზე და რაღაც რო იქნება, არამედ მაშინვე მისცემს აღთქმას, რომ მესია მობრძანდება. აი პირველი აღთქმა არის ეს. და ადამ და ევას რომ შეეძინება პირველი შვილი კაინი, მათ ეგონებათ, რომ ეს არის მესია, რომელიც უნდა მოსულიყო და რომელიც აღუთქმა ღმერთმა. და შემდეგ მეორე შვილი აბელი აჩრდილი მოგერვა უკვე ნიშნავს იმედის გასრულებას, რომ უკვე იმედი მათ გაუსრულდა. მეორე აღთქმა, ეს ძალიან საინტერესოა, არის მოსესი. როცა მოსე სინას მთაზე ადის და ებრაელებისთვის ჩამოაქვს ორი ფილა, ძველი აღთქმის ფილები ქვია მას. ესეც დაიმახსოვრეთ კარგად. მესამე, ხომ მოკლედ ყვებულობ, მე იმედი მაქვს, თქვენ ამას გაეცნობით. მესამე ძალიან საინტერესო ასევე, როცა ელია წინასწარმეტყველი იდევნება იზებიელი ბოროტი დედოფალი იყო, მან ამხილა ელია და იდევნება და ღამე ძილში ნახავს სიზმარს, შიერია, დაღლილია, დევნილია, გაიღვიძე ადექი და მიიღე პური და მიიღე ღვინო და ზეთი და მას ყვავი უგზავნიდა პურს, ყავს მიქონდა მასთან პური. ესეც ზიარების სიმბოლოა. როცა შრომობ, როცა იდევნები, როცა გაჭირვებაში ხარ, როცა ჭირში ხარ, ხინში ხარ და მძიმე მდგომარეობაში ხარ, უფალი გაძლევს ზიარებას და იმისი თქმა რომ მე ვიქსი არა ვარ, ეს არის ცოტა ხიბლის მომენტი, აიმახსოვრეთ კარგად. ასევე ძალიან მისტიური და უცნაური პიროვნება იყო სალინის მეფე მელქისედეკი, რომელიც არის სიმბოლო იესო ქრისტესა. აბრაამი ყველაზე დიდი ადამიანია ძველ აღთქმაში, გაიმარჯვებს მტერზე, ბრუნდება და მას ეგებება სალინის მეფე პურით და ღვინით. უცნაურია, რომ აბრაამი დიდია, მაგრამ ის თავისზე დიდს ხედავს მელქისედეკში და მისგან მიიღებს პურს და ღვინოს, შესაძლოა ძღნა და აბრაამი იხმევს ღვინოს და პურს. ესეც ზიარების სიმბოლოა. 40 წელიწადი ებრაელები ნახეტიალობენ უდაბნოში და ღმერთი მათ მანანას მოულებდა. აი თქვენ ზოგიერთებს ქვიათ მანანა და უნდა იცოდეთ, რომ ეს თაფლიანი პურია და ეს არის სიმბოლო იესო ქრისტესი და როგორც აი თოვლი წვიმა ჩამოდის, ებრაელებმა არ იციან ბუნება ამ პურის და ამბობენ მანანა, რას ნიშნავს, არ ვიცი, რა არის ეს, რა არის. და ჩვენ უკვე შემოგვიფასება უკვე ახალ აღთქმაში მეოთხე აღთქმა, ეს არის დღევანდელი დღე, როცა იესო ქრისტე იდება ინახით დაჟდომა ამ ფეხმორთმული თავის მოწაფეებთან, აიღო პური, აიღო ღვინო და თქვა, რომ ეს არის სისხლი აღლისა ქვენთვის და მრავალთათვის დათხეული ვისადევნად სურვათა. რა ახალ აღთქმაზეა ლაპარაკი? ახალი აღთქმა ეს არის სასუფეველი ცათა და რომ ქრისტე მობრძანდება მეორედ და ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს. და სანამ ის მობრძანდება, ჩვენ ნუგეშისთვის, განსაცდელად სულისა და ხორცისა და საკურნებლად სულისა და ხორცისა მოგვეცა წმინდა ზიარება. დღეს მაინც იქნებ დავფიქრდეთ შეშინებული ქრისტიანები და ყოველთვის მხნედ შიშითა ღვთისათა და სარწმუნოებიდან სიყვარულით მივიღოთ. ეს ასევე ძალიან ბევრია საქმელი, სანამ ზიარებას აწესებს ქრისტე, ის ფეხბანვას აღასრულებს მოციქულებს. მსგავსი რამე არც ერთ ლიდერს არ აღასრულებია, არც ერთ მეფეს, არც ერთ ბატონს, არც ერთ დიდებულს. ეს წესი იყო ასეთი, და ჩვენთან ყველას ფეხზე გვაცვია და წინგები გვაცვია და ფეხის შედარებით სუფთა გვაქვს, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ მაშინ ფეხსაცმელი იყო დიდი სიამოვნება, იყო დეფიციტი და იყო ძალიან ცხელი კლიმატი ისრაელში და სტუმარი რომ მოდიოდა, მონა ოჯახში ვალდებული იყო, რომ ფეხები დაებანა სტუმრისთვის. და იქ მოგეხსენებათ, მონა არ აღმოჩნდა და არც ერთ მოციქულს აზრადაც კი არ მოსვლია, რომ ფეხები დაებანა თავისი მასწავლებლისთვის და თვითონ ადგება ქრისტე და თვითონ თავის შესამოსერს არდაქს მოიხსნის, ფეხებს დაბანს, მოწაფეებს და შეამშავებს და ეთქვით, რომ
აი ამას აკეთებს თქვენი მოძღვარი და მასწავლებელი და თქვენს ამას იქმოდეთ მოსახსენებლად ჩვენ და იქნებით ნეტარები. ამას აკეთებს პატრიარქი, ამას აკეთებს მღვდელმთავრები თავიანთ ეპარქიებში, ისინი 12 მოძღვარს ბანებს ფეხებს. ეს არის სიმბოლო სიმდაბლის და იმისი, რომ ჩვენ იმ ღმერთის იმდევრები ვართ, რომელიც თვითონ ემსახურება ადამიანებს და არა ადამიანები მას. ასევე ძალიან საინტერესო მომენტია, როცა 12 მოციქულიდან ერთ-ერთი არის განცემი და ჩვენ ყველა გაბრაზებულები ვართ იუდაზე და უნებრივია ასეც უნდა იყოს და ვამბობთ, რომ აი იუდამ გაყიდა ქრისტე, იუდამ მიანიშნა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩემო ძვირფასებო? ქრისტე უკვე არის თავის ზენიტში, თითქმის ყველა სასწაული აღსრულებული აქვს. იუდას გარეშე ვერ შეიპყრობდნენ მას, მაგრამ ხოი საკვირველება. ბოროტი და ბოროტის მიმდევრები ცდილობენ, რომ ქრისტე შიგნიდან აღნონ და თქვან, ჩვენ რა შუაში ვართ? აი შენმა მოციქულმა იქცა შენ. ხდებით, რაც დღეს ეკლესიაში ხდება, რატომ ხდება? გარედან კი აღარ უყევენ ეკლესიას. ნახეს იუდას მიმდევრები და ძალიან იაფად გაურიგდნენ და შიგნიდან ცდილობენ, იმიტომ ჩვენ ჟურნალისტები, ჩვენ პოლიტიკოსები, ჩვენ რა შუაში ვართ? აი შენი მღვდელმთავარი, შენი მღვდელი გებრძვის შენ თვითონ. რა ნაცნობი და როგორი მსგავსი ისტორიებია, ხო? მაგრამ მგონიათ, რომ იუდა ერთია და არა მრავალი. ასევე მინდა გავამოხმო თქვენი ყურადღება იმის შესახებ, რომ აი გუნდი გალობდა განსაკუთრებით ზიარების დროს გალობენ და გარკვევით იკითხება. ორი პერსონაჟი არის დასახელებული ზიარების დროს. არა მოსე, არა აბრაამი, არა პეტრე, არა პავლე, არამედ იუდა და ალაზარი. როცა ზიარებას მოეახლებით, დაფიქრდით, იამბორები ვითარცა იუდა, თუ ვითარცა ალაზარი აგიარებს შენ. მოდი დავიწყოთ იუდადან. რა გააკეთა იუდამ ისეთი, რომ ასე საწყევი გაიხადა თავის საქმე და დღეს ვინ არის იუდას მიმდევარი? პირდაპირ თქვენ არავინ 30 ლაპს არ მოგცემთ იუდას, ანუ ღმერთის გაყიდვაში. მაგრამ გაუკვირდით კარგად. მე რომ წირვაზე არ წავიდე, რას მთავაზობს ეს სოფელი? დღეს ჩვენ ვცხოვრობთ იუდას ცივილიზაციაში. ნებისმიერი სამსახური, ნებისმიერი საქმიანობა გთავაზობს, დღეს სამსახურში უნდა მოხვიდე. დღეს შენ არ წახვიდე და შენ მერე ორ ჭოფობ. მე წირვაზე წავიდე, ვეზიარო თუ დღეს სამსახურში დავჩე და საქმე გავაკეთო. ყველა რეკლამა, ყველა სამსახური, ყველა საზოგადოება ცდილობს, რომ დაგაშოროს ქრისტეს და გთავაზობს რაღაც გროშებს. აი შენ ხელფას დაკარგავ, აი შენ სამსახურიდან გაგიშვებ, აი ასე იქნება თუ არ მოიმარო, აი ასე იქნება თუ არ მოიტყუები. და ვით შემოძვირფასებო? ჩვენ დღეს პირდაპირ ვიტყვი, რომ ცხოვრობ იუდას ცივილიზაციაში და ხშირად თქვენთან მიდის ვაჭრობა, არ წახვიდე წირვაზე, დღეს ნუ წახვალ, ესე იგი არ ეზიარო, ესე იგი ქადაგება არ მოისმინო, ესე იგი არ მიხვიდე მადლთან იესო ქრისტესთან და უამრავი საქმე გაქვს შენ სახლში, სამსახურში, ოჯახი მშიერი დარჩება და ასე შემდეგ. როდესაც შენ მოდიხარ აღსარებაზე, როდესაც შენ მოდიხარ ზიარებაზე, კარგად დაფიქრდი, რომ როგორც იუდა მოვიდა, ასე ლიქნებად მოდიხარ და მიიღიმი, ეზიარები, მაგრამ უცხელი არ ახარ შენ აღსარებაში. შენ მოიტყვი რაღაცები დამალე, იმიტომ რომ ზიარება გინდა და თან მაგიურად გინდა, არ იცი რომ მერე დაიჭები შენ ამას, მაგრამ კირფებად მოდიხარ და ამ ბორს მიყოფ ვითარცა იუდა. ძალიან საინტერესოა, შემოგვიფასებულ დამაზე გთხოვთ, რომ ყურადღება გაამახვილებთ და ყოველი გამოსვლა ბარძიმით და ყოველი როცები ასე გახსენებს ეკლესია, რომ დაფიქრდი, რომ არა ამ ბორს იყო ვითარცა იუდა და ვითარცა ალაზარი აგიარებს შენ. როგორ აღიარა შემოგვიფასებულ ალაზარმა ქრისტე? ძალიან მიყვარს ეს მომენტი, მხოლოდ ლუკას სახარებაში არის აღწერილი. წარმოიდგინეთ, ბეჭებზეა გაკრული, უკვე სულის ამოხდას რამოდენიმე წამი აკლია, ეშმაკი უკვე ნავარდობს, გახარებულია, რომ გონია, რომ აი ალაზაკიც უკვე ჯოჯოხეთში ყავს უკვე ჩაწერილი და საოცრებაა. ძალიან საოცრებაა, შემოგვიფასე, ნახეთ უბრალოდ მე ხლა როგორც შემიძლია ისე ავწევ, რომ შუაში არის გაკრული ქრისტე, აქეთ ორი ალაზაკი, ორივე ალაზაკი და არა ორი ალაზაკი, მაგრამ დაბლიდან
ჯარისკაცები აპაპიეთ და ნაც ხომარს აგორებენ რომ ეს ფაქტი ჩემია თუ შენია დასინია შენ მესია ჩამოდი აბა შენი თავი გადაიჩინე ჩვენ რო კვირდები გადარჩენას შენ არა ხარ ღმერთის ძეს რო უწოდებს სახეებს დასინია როგორც ეხლა ჩვენ დავსინიან შემოგვიფასებოდა ეს ორი ავაზაკი თვითონაც ავაზაკები ერთი ეუბნება რომ თუ შენ ხარ ღმერთი მოდი რა გადამარჩინე იმას კი არ ამბობს რომ მე ავაზაკი ვარ და აქ ვარ დაკული ღირსეულად და წარმოიდგინე ასეთი თავ გადაგდებული გვერდზე შენერწყვებული დაკონკილი დაძონზილი სისხლი ჩამოსდის საცოდავა ჩამოკიდებული ადამიანში ავაზაკმა დაინახა მესია დაინახა ღმერთი და ეუბნება ამას რომ გაჩერდებს ლაპარაკობს ჩვენ ორივე ღირსეულად ვისჯებით აქ რო ვარ ჩამოკიდებული მაგას არაფერი დაუშავებია მომიხსენე უფალო ოდეს მოხვიდე სუფევითო შენით ის კი არა რომ სამოთხეში მომახვედრე და შენთან არა მე ვიცი რომ შენ მოხვალ ან როგორიც გასაღებელება და შენთან სასუფეველში მახსენე თქვენ რო ჭირთქონდა რომ მამა კვეთაში მომეხსენიე ბარზიმში მომეხსენიე ასე გაუბედრა ქრისტეს რა მიიღო შემოგვიფასებო საპასუხო დღეს შენთან იქნები შენ სამოთხეში აბრაამზე წინ მოსეზე წინ ყველა ქმნილებაზე წინ ავაზაკი შევიდა სამოთხეში აი რამხელა დღე არის შემოგვიფასებო და რამხელა სიდიადეა დღევანდელი დღე რომ ღმერთი განკაცებული ამას აკეთებს რომ ჩვენ ვაცხოვროს და ჩვენ გაგვაყენოს ფეხზე და მე რა ჩვენ ვამბობთ რომ არა ვარ ღირსი ვარ ამას ეს საქმე მაგ და ის საქმე ვერთმა დაგლოცოთ შემოგვიფასებო ვერთმა დაგახარო ის ზიარება რომელიც თქვენ დღეს მიიღეთ იყო საკონებლად სულისა და ხორცისა თქვენი სიმხნევისთვის თქვენი სულიერი გაბწყინებისთვის თქვენი სულიერი ამაღლებისთვის იმიტომ რომ ის სოფელი რომელიც დღეს პირაკულია შეშინებული და აკაკალებულია ვირუსის ქვეშ ხერხქვეშ გაფრთხილებულია იქნება დაინახოს იმათ რომ ჩვენ ქრისტემ ვაქცინა გადაგვისხა უკვე საკუთარი სისხლით და ხორცით არ მინდოდა მეთქვა მაგრამ გეტყვით რომ ვინც ვაქცინა გაიკეთა უმრავლესობა დღეს რეანიმაციაში ძალიან ძიმე მდგომარეობაში არის არ მინდა სახელები გითხრათ თვით ექიმებიც კი არ გითხრათ შემოგვიფასებო არ გითხრათ თან ძალიან ცნობილი წამალი რომელიც თითქოს უსაფრთხოა ექიმები ჩამოვიდნენ რაიონიდან ჩაეწერდნენ ვინც ის ფაქტორში იყვნენ და ამბობდნენ რომ მე რო შემხვდეს აუცილებლად რაღაცა მომივა და გადაისხეს თუ არა შეხვდა მაშინვე ვირუსი თხოვთ გემუდარებით რომ დასკვნებით თქვენ გამოიტანეთ ახლა თქვენ გამოიტანეთ დასკვნებს შემოგვიფასებო ამას არავინ არ იძახის რატომ არ იძახია ეს ხომ დანაშაულია აღარ მინდა ვინ ექიმებზია ლაპარაკი და არა ვიღაც გაუნათლებელ ადამიანებს ექიმებზია ლაპარაკები სიცოცხლეს ებრძვიან ამაზე ჩუმათავე ყველა და არავინ არაფერს არ ამბობს თუ ეჭვით ეპარება წირვის მერე მკითხეთ და გეტყვით სახელებს და გვარებს ვინ არიან ის ადამიანები გვეყოფა შემოგვიფასებო სიბნელეში ყოფნა გვეყოფა უმეცრება ღმერთმა იზრუნა ჩვენზე ღმერთმა იცოდა რომ ჭირი გვექნებოდა და გვითხრა რომ ჭირი გექნება მაგრამ მე ვძლიე ამ წუთის სოფელს მან დაამარცხა ყველა სნეულება ყველა ვირუსი ყველა უბედურება ყველა ცრუს სწავლება თუ კი რამე უბედურება ყველაფერი დამარცხებულია ჩვენ გამარჯვებულ ომში ჩავებით როგორც წმინდა ნიკოლოზ სერბი ბრძანებს მაგრამ ნუ გეშინია და როგორც კი გეშინია პეტრესავით იწყებ მერე ჩაძირვას აი ამ დროს უნდა გაფართხალდე და უნდა გაიშვირო ხელები და უთხრა უფალო შემიწყალე უფალო შემეციე უფალო მასიარე უფალო მომიხსენე ოდეს მოხვიდე სუფევითო შენით ღმერთმა დაგლოცო დაგახარო დაგაძლიეროთ მრავალ დიდ ქუჩებას დაესწარი დღეს 4 საათზე გაგრძელდება საფრთხება და ჩვენ წავიკითხავთ 12 ნების სახარებას ჩვენ თანახმდებით